ერთითი დასაქმებულებიდან დასაქმების მინისტრის ქონებაზე პატა ტრაპაიძემ მთავრობაში პოსტის დაკავების შემდეგაც ისევ აკონტროლებს ბიზნესში მის კუთვნილ წილებს. დასაქმების მინისტრი დღემდე ოფიციალურად ფლობს ხეტყის გადამამუშავებელ საწარმოს და სახელმწიფო პროექტებში აქტიურად ჩაბმული კომპანიის წილებს. ბიზნესმენი მინისტრის აპარატში განმარტავენ, რომ ტრაპაიძის ქონებას კანონთან საწინააღმდეგო არაფერი აქვს, თუმცა იმავე კანონმდებლობიდან ირკვევა, რომ აქციებისა და წილების უფლება საჯარო მოხელეს აქვს, ხოლო სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირისთვის კანონის სხვაგვარ რეგულაციას აწესებს. Компания Кавказус Роуд Проджектса და Вуд Экспортში მინისტრის საკონტროლო წილს დღემდე ფლობს. Საჯარო რეესტრის ამონაწერიდან ირკვევა, რომ პაატა ტრაპაიძე ჭიათურის ხეტყის საწარმოში 70%-ს, მსხვილ სამშენებლო კომპანიაში კი 100%-ს განკარგავს. Министрис сакутар бизнес умето акуреода цартовებს. Министрилу сакута, сакების министрилу. Я ავიწყლე. А, ისა დაფუძნებელი ხო ერთ-ერთი. Ага, ისია, ისია, ესე იგი ა და როდი ჩამოვადა რამე არ ვიცი, ესე. Роდი, შეიძლება ჩამოდის ხოლმე? კი, ჩამოდის. Саджаро самсахурში ინტერესთა შეუთავსებლობის შესახებ კანონით თანამდებობის პირსთან მისი ოჯახის წევრს საწარმოში წილის ფლობის ან თანამდებობის დაკავების უფლებას კონკრეტულ შემთხვევებში უზღუდავს. Туки пири, пири садац არის ის დასაქმებული თანამდებობის პირი, მისი სამსახურის დაქვემდებარებაშია რომელიმე საწარმო, მაშინ მისი ოჯახის წევრს და უშუალოდ ამ პირს ეკრძალებათ, იქფლობდნენ, იქ ახორციელებდნენ სამეწარმეო საქმიანობას. Реестрис ამონაწერში ირკვევა, რომ კავკასუს როუდ პროექტში დირექტორის თანამდებობა მინისტრის ძმას ლევან ტრაპაიძეს უკავია. კომპანიის ვებგვერდზე კი მინისტრ პაატა ტრაპაიძეს დღემდე ხელმძღვანელად მოიხსენიებენ. Экономистები განმარტავენ, რომ სამთავრობო უწყებიდან, რომელსაც აშკარად გამოხატული ეკონომიკური პროფილი აქვს, მინისტრ საკუთარი ბიზნესის სახალისების ბერკეტები მრავლად ექნება. საქართველოში ყველაზე დიდი ბიზნესია ხელისუფლებაში ყოფნა და ბუნებრივია ადამიანები, როგორც ჩვენ პრაქტიკა გვიჩვენებს, უგნებოდ ბოლო წლებისა, თუმცა ადრეული წლებისა, ყოველთვის საკუთარ ბიზნესებს ლობირებდნენ. იმიტომ არის ეს ქვეყანა ასე მძიმე მდგომარეობაში. Саджаро самсахурис канонის თანახმად აქციებისა და წილის უფლება მხოლოდ მოხელეს აქვს. Саджаро მოსამსახურეთა სახეებს შორის კი მოხელეს სტატუსი სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირზე რანგით დაბლა დგას. იურიდიულ ნორმებთან შეუთავსებლობის შესახებ დასაქმების სამინისტროში სიტყვიერად განმარტეს, რომ მინისტრის ბიზნეს ინტერესები კანონთან შესაბამისია. წერილობითი დასაბუთება კი სახელმწიფო აპარატს დაპირების მიუხედავად არ გამოუგზავნია.